ხშირად მე ვაკრიტიკებდი ხოლმე ამა თუ იმ უწყების ხელმძღვანელს. მეგობრებო, ხო დავწმობდით, ეხა ესენი მე ვიცი ხელისუფლება გვისმენს ჩვენ და ხო დავწმობდით რომ მართალი ვიყავ, იმიტომ რომ მაგალითად იუსტიციის სამინისტროში ასეულობით ადამიანმა განცხადება დაწერა ხელისუფლების საწინააღმდეგო და აი ამ ნაცმოძრაობის ხარდასაჭერი. ასევე მოხდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, როდესაც ერთ-ერთი მაღალჩინოსანი ამერიკაში გაიქცა. სპეციალურად გიწყობენ პროვოკაციებს, მე რომ გამოხვიდე მთავრობა აგირო, გესმით? და ეს იმედიც ეხლა აი როდესაც არ გვეძახი ჩვენ, განგვაწყობს იქითკენ რომ აი რაღაცა ტელეკომპანია იმედი რომ საჩივარ შეიტანს. სხვა საქმე მოგლევია, წადი შვილო და სხვის მიმართ გაატარე რაღაცა თუგან გასატარებელი, ხო? და ესეთი რამე, ეხლა მე კიდე გაოცებული ვარ აი სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა, ეხლა ინფორმაცია მივიღე აგერ, მეგობრებო, აი სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა ბათუმის პოლიციის უფროსის ირაკლი დგებუაძის მიმართ გამოძიება დაიწყო სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების მუხლითო. ეს ის ირაკლი დგებუაძეა, ვისაც ცილა გააწნა აი ამ ამაღლობელმა. ბიჭო, ეს კაცი იმის მაგივრად დააჯილდოვოთ. იმის შეიძლება ეგეთი რამე გავიგე. რა გამოძიება? ეხლა ამ გამოძიებას რო იწყებთ, გასაგებია რომ იმ გამოძიებით შეიძლება არაფერი არ დადგინდეს და არავით არის პასუხი. მაგრამ ესეთი გამოძიებები დაწყებულია არაერთი პოლიციელის მიმართ. ეხლა თქვენ მომისმენთ ის პოლიციელი, რომელსაც საქმის გამოძიებას იწყებს, ხვალდაზე შეიძლება ადგენს და დაყაროს ის რაღაცა თავისი ჩაფხუტი, თავისი ის ხელკეტია თქვას, რომ სამ подбилайка ро и сам крась. А меня тут есть. და ესე იგი თქვას რომ თქვენ თვითონ დაიცავით თქვენი თავი. ვერ გავიგე რეების რასაქმების აღძვრა დაიწყეთ, რეებს მიედ მოედებით, მაგრამ რა სირცხვილი არ არის ხალხო. აი არ ვერ გავიგე, გაუგდებული ვარ კაცო რა. შეიძლება გმირი პოლიციელების მიმართ ესეთი მოქმედებები. ნამდვილად გმირები არის